კავშირის თასს დაეუფლნენ თბილისის დინამოელები. მატჩის გმირი ოთარ გაბელია 7-დან 3 11 მეტრიანი მოიგერია ოთარ გაბელიამ და გუნდს ნანატრი თასი გამარჯობა მოუტანა. მ.მაჩაიძე მაჩაიძე ოთარ გაბელია ფენგი სულაქველიძე ალექსანდრე ჩივაძე შოთა ხინჩაგაშვილი დავით მუჯირი ნუკრიკა კივაშვილი იტალი დარასელია ვახტანგ კორიძე ვლადიმერ გუცაევი გოჩა მაჩაიძე რამა შენგელია და დავით ყიფიანი ურვალეთ მიეგება თბილისელი მაყურებელი თასის მფლობელებს.